ბევრს გონია ეს უბრალო კოქტეილი, მაგრამ სინამდვილეში ეხლა გეტყვი რატომ გადავწყვიტე ჰერბალაიფის ჩემს კვერბის რაციონში ჩართვა და რეალურად რა სარგებელი მივიღე მისგან. გადავწყვიტე იმიტომ, რომ მქონდა თმისცვენა და ფრჩხილების მტვრევა, ანუ მაკლდა ვიტამინები და მინერალები. პირველ რიგში ეს არის ცილა. ხშირად ყოველდღიურ კვების რაციონში გვაკლია ხარისხიანი ცილა, რაც აუცილებელია კუნთოვანი მასისთვის და ნივთიერებათა ცვლისთვის. ჰერბალაიფის პროდუქტები კი დაბალკალორიულია, მაგრამ მდიდარია ვიტამინებით და მინერალებით. აბა, კარგად დავაკვირდეთ კვებით ღირებულებას, იმის გარდა რომ შეიცავს პროტეინს, ბოჭკოს, ბოლნახშირწყლებს, ჯანსაღ ცხიმებს, ნახეთ, ვიტამინები, რამდენი სახის ვიტამინია და მინერალები. აი ასეთია ქმნილის სახით. ეს არის ჩემი საყვარელი კენკრის კოქტეილი. ფერიც რა ლამაზი აქვს. ეს ვიტამინებით სავსე საკვები არის ასევე თმის და კანის ბზინვარებისთვის. მე პირადად ჰერბალაიფის წყალობით გამისქელდა თმა და გამიმაგრდა ფრჩხილები. უგემრიელესი კენკრის არომატია. მაგრამ ეხლა სხვა პროდუქტებიც მინდა გაჩვენოთ. ბევრი უჩივის ენერგიის ნაკლებობას დღის მანძილზე. აი ეს ჩაი ჩემთვის ნამდვილი აღმოჩენაა. ის არა მარტო მეხმარება სიფხიზლის შენარჩუნებაში, არამედ აჩქარებს მეტაბოლიზმსაც. ესეც უგემრიელესია. ალოეს წვენი კი საუკეთესოა ჩვენი მომნელებელი სისტემისთვის. დილით უზმოზე ეს არის ჩვენი ორგანიზმისთვის შხაპი შიგნიდან გასაწმენდად. ჩემთვის მთავარი სიკეთე ისაა, რომ აღარ ვგრძნობ ჭამის შემდეგ სიმძიმეს, მაქვს მეტი ენერგია ბავშვებთან სათამაშოდ და მუშაობისთვის თუ სამუშაოდ. ეს არ არის ჯადოსნური წამალი, ეს არის სწორი კვების სისტემა, რომელიც გეხმარება ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში. თუ გაინტერესებთ, როგორ შევარჩიოთ ინდივიდუალური პროგრამა, დამიწერე კომენტარებში მინდა და აუცილებლად გიპასუხებ. ასევე არ დაგავიწყდეს ჩემი გვერდის გამოწერა მეტი.